ما قسم بيتش ما مكبربو رجر خات مرتل يديد خنيار كم صور بلوجير كدامي خيا تريا مومنات بيت قواني قلتني قبل سيقارولي تديدي دا تخيس كدام سقويت ايرو چامت ايرا بلوجي تو رجر وار رسوا كتب دا سشم ديك اخلا موي دي سخشي سمسخوري دان دا ما اكسد قطو زاتي توتي دا امس كاموي قانب تكوين تويس რომ ჩავწერო ვლოგი. შემდეგ მინდა კარტოფილი შეწვა, ძალიან რაღაცნაირად მომინდა. ტყემალთან ერთად მინდა რომ ვჭამო. ჩემ მეუღლეც მოაბავშვს მოიყვანს და ასეთნაირად. უყურებთ ჩემს თმებს, შევიღებე, ჩხილებიც გავიკეთე, ესეთი ლამაზი ფერი მინდა და მექნა, ასე მოუსინჯე და ძალიან მომწონს ხოთა შორის. თმებს რა შეეხება, ერთ ფერზე ვიღებავდი სულ, მაგრამ ეხლა იმ გოგონამ შემირია ორი ფერი და უფრო მეტი ფიქრობ, რომ უფრო მეტი ბუნებრივია, თქვენ რა სიტყვით. ესეთნაირად ჩემოკარგებო. მე ვარ ძალიან კარგად, მუშაობ, გრაფიკიც ძალიან მომწონს, ჩემი თანაშრომლები ძალიან მომწონს, ძალიან კარგი კოლექტივი გვაქვს, მაქვს ვიდეო გადაღებული ცოტათი და ნახავთ ჩემს სამსახურის ადგილს და ასე შემდეგ. შეხება ბავში ბახში დადის ეხლა ცოტა ხანდახან ტილის ხოლმე დილაობით შემდეგ უკვე ჩოლებრივად არის რა თქმა უნდა ბათუმში რაც გადმოვედით სულ ხან გრიპი გვაქვს ხან ხველება გვაქვს ანუ იმდენად შეუჩვეველი იყო ეხლა სულ ზოგადად ეხლა უფრო გვაქვს ეს იმუნიტეტი და უნდა შევეგუოთ ბათუმს ვიდეობის გადაღება მინდა ძალიან უბრალოდ დროც არ მაქვს და ენერგიაც. სიმართლე გითხრათ ძალიან ვიღლები. მაგრამ მინდა რომ ხშირად დავდო, არ ვიცი, ვამბობ ხოლმე, მაგრამ არ გამომდის. მინდა რომ ვლოგებიც გადავიღო, მინდა რომ ისე გავაგრძელო ჩემი ესე ვთქვათ, რომ გამოვდიოდი, ვლაპარაკობდი, როგორ უნდა შეცვალოთ, გიყვებოდით. რა და როგორ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი მინდა რომ გამოვიდე მოგიყვეთ წიგნიც მინდა ჩავწერო აუდიო წიგნი ვერც დავასრულე ცოტაღა დარჩა იქ და ძალიან საინტერესო არის სხვათა შორის და მინდა რომ დავასრულო მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვინახე ამისთვის დრო მაგრამ აუცილებლად გადავიღებ და ჩავწერ კიდევ აუდიო წიგნსაც და გამოვაქვეყნებ ყველაფერს არ მინდა რომ დაკარგოთ ძალიან რთულად ნაპოვნი აუდიტორია მაქვს და პირიქით მინდა რომ უფრო მეტად გაიზარდო ჩემი აუდიტორია შაბათკვირას ვისვენებ და რა ძალიან მახარებს და მაბედნიერებს შაბათკვირას ვაკეთებ ყველა დანარჩენ საქმეებს შემიძლია რა თქმა უნდა შაბათკვირასაც გადავიღო ვლოგები მაგ დრო უბრალოდ ვერანაირად ვერ მოვახერხე ყველაფრის შეგუება ერთად მომიწია ის გრაფიკიც ბავშვი ბახში წაყვანას და ეს ყველაფერი დრო ჭირდება და ამ ყველაფრის მოთავსება და დროის ყველაფრის დათმობისთვის დრო დამჭირდა რა თქმა უნდა მაგრამ ვარ ძალიან კმაყოფილი ნელ-ნელა ყველაფერს სწავლობთ რაც საჭირო იყო უკვე თითქმის ვისწავლეთ რაღაცები უკვე ჩემით ვაკეთებ ყველაფერს და ვცდილობ რომ უფრო იყო პასუხისგებლიანი ჩემი ცხოვრებისთვის და მეტი პასუხისგებლობა ავიღო ჩემ თავზე და ჩემს ქმედებებზე უფრო მეტად ვცდილობ რომ მე გავაკეთო ყველაფერი ანუ რაც მე მეხება ზოგადად სამსახურშიც ახლა არაფერი რთული არ არის, რასაც ბაკურიანში ვაკეთებდით, უბრალოდ რაღაც დეტალები იყო, რაც მე არ ვიცოდი და ისიც ვისწავლე და ჩვეულებრივად ვაკეთებ, რა თქმა უნდა, კიდევ არის დასახვეწი, ამ ყველაფერს ჭირდება დახვეწილობა, მაგრამ ნელ-ნელა ვისწავლი ყველაფერს. ძალიან კარგი თანამშრომლები მყავს მართლა და ძალიან მადლობელი ვარ, რომ ესეთი კოლექტივში მოხვდი მართლაც. ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი.
تو نیسو تخوربت ایک سادا تخوربتید باتومشی ریمونتی من دیناره اوبز ننلا دا جیرودیس گداول چون سخشی جیر آر ویچید مگرام چالی امین دارو مالی گداویدت چمس چون سخشی دا ایکو کموات او قلپری چم گموزه دا ایسه نایرات قلپری من دارو گداغی خود کنس دا مد کنس نا خود ایکن پیموز کمو گد گد ایکن پیموشون دکو ایسه که گد სხვადასხვა ბათუმში რა თქმა უნდა მეტი აქტიური ხარ, ენერგიული ხარ და მეტად გინდა რომ წინ წახვიდე. სხვადასხვა ეს შემნიშნე და მომწონს ეს ყველაფერი, ანუ არიღლები და არ გეზარება. ზოგადად იყო ხოლმე ბაკურიანში, ეხა როგორ მუშაობდი, იცით, ნომრიდან ჩამოვდიოდი რესეფშენში. ანუ არ მიწევდა გარეთ გასვლა და არაფერი და აქ ეხლა მივდივარ 10-15 წუთის სავალი გზარი, სადაც მე მუშაობ და სხვათა შორის მეტი ენერგია მეძლევა ამით. ხშირად ვარ გარეთ, რაც მე ეს მომწონს, რა თქმა უნდა ბაკურიანშიც გავდიოდი ხშირად გარეთ, მაგრამ ეს სულ სხვა არის. ამიტომ ესეთნაირად ჩემო კარგებო ვარ, ძალიან კმაყოფილი იმედია სულ ესე იქნება და ესეთნაირად დარჩება. ასე რომ ჩემო კარგებო, დაგემშვიდობებით აქ და შევეცდები ყველანაირად, რომ სულ მალე გადავიღო ვლოგი, სულ სხვა ვლოგი და მალევე გამოვაქვეყნო. ძალიან მინდა, რა თქმა უნდა, თქვენთან ხშირი კონტაქტი მქონდეს და ყველანაირად შევეცდები ამისათვის. ჩემო კარგებო და თბილებო. ძალიან მომენატრეთ მართლა თქვენთან საუბარი, ძალიან მომენატრა და იმედია ეხლაც იაქტიურებთ როგორც მაშინ, იმედია არ დაგავიწყდით და თქვენ ლაიქებს დავინახავ, თქვენს კომენტარებს დავინახავ, თქვენს სიხარულს დავინახავ, როდესაც ნახავთ ჩემს ახალ ვლოგს. ჩემო თბილებო, კარგებო და ჩემო საყვარელებო, ყოველს კოცნით და ძალიან მიყვარხართ. კოცნით დიდი სიყვარული თქვენი ამატიკო.